Además ganó un eso, llegué de más. Son pensionari war. Ერთი პატარა ხელია ასე ავაშენეთ ალი ხელით. კახა ილურიძე ამბობს, რომ ამ სახლს 10 წელი აშენებდა. დღეს კი მერიის მუნიციპალური ინსპექციის სამსახურმა დაუნგრია. გვიყვება, რომ ამ ტერიტორიაზე ის სამძროხას უვლიდა. მომზადებულ რძის პროდუქტებს ყიდდა, რითიც ბანკის ვალს იხდიდა. უსაგარო არ ვარ ბანკში ვარ ჩადებული. 10 წელი რომ დამკარგედა, აქ მომძროვდი 10 წელი მთელი ცხოვრება. აქედან ვერ წავალ მე, მაგრამ ფერმამა ამით ბანკში ვიხდი. უნდა მოუარო, ცხოველები მყავს და მთესაო ხნავ და ბანკში შევაგ. კახა ილურიძე 2013 წელს ვერეს ხეობაში მომხდარი სტიქიის დროს დაზარალებულია. მაშინ მისი სახლი სრულად განადგურდა. ამბობს, რომ გარდა კომპენსაციისა, რომელიც მაშინ გადაუხადეს, მიწის ფარცას დაპირდნენ, თუმცა არაფერი მიუღია. და რატო უნდა გაეკეთებიათ ატყუილით? არ გაძლევთ და მიხედე შესახმეს. იმის თავიც არ გქონათ, რომ ასე ეთქვათ, რომ ატყუეს. გარდა კახა ილურიძის სახლისა, დღეს ორხევში კიდევ 4 სახლი დაანგრიეს. თბილისის მერმა კახა კალაძემ განაცხადა, რომ ეს სახლები აქ უკანონოდ იყო აშენებული და არავის მისცემს უფლებას სახელმწიფო მიწები მიიტაცოს. არავის არ მიეცემა შესაძლებლობა, რომ მოხდეს სახელმწიფო მიწების დატაცება. მით უმეტეს, როდესაც ხდება მოკვლევა, თუ ვინ არიან ეს ადამიანები, სინამდვილეში ეს ადამიანები არიან, რომლებიც ფლობენ მიწის ნაკვეთებს რეგიონებში, ეს ადამიანები არიან, რომლებიც ფლობენ ბინებს დედაქალაქში. კახა ილურიძე ამბობს, რომ 2013 წელს მოატყუეს და თბილისის მერთან შეხვედრას ითხოვს.